გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ. სირიის შეირაღებული ძალების მიერ თურქული ავიაგამანადგურებლის ჩამოგდების ინციდენტზე 26 ივნისს ნატოს საბჭოს საგანგებო სხდომა გაიმართება. ალიანსის წევრებთან კონსულტაციის გამართვა ოფიციალურმა ანკარამ ორგანიზაციის წესდების საფუძველზე მოითხოვა. თურქეთის საგარეო უწყების ხელმძღვანელის განცხადებით, სირიის საჰაერო თავდაცვის ძალებმა თურქული გამანადგურებელი მაშინ ჩამოაგდეს, როდესაც ის საერთაშორისო საჰაერო სივრცეში დაფრინავდა. პარალელურად ხმელთაშუა ზღვაში სირიისა და თურქეთის სამხედრო საზღვაო ძალების ერთობლივი სამძებრო სამუშაოები გრძელდება. ორი თურქი პილოტის ბედი ამ დრომდე გაურკვეველია. თვითმფრინავი შეუიარაღებელი იყო. სახიფათო მისიაზე გაგზავნილი მოიერიშეები კი ასე არ დაფრინავენ. შეიარაღების გარეშე ფრენები მხოლოდ წვრთნებისა და სასწავლო ცდების დროს სრულდება. თვითმფრინავების იდენტურობა კი ასეთ შემთხვევებში დაფარული არ არის. ჩვენი ავიაგამანადგურებელი სასწავლო ფრენას ახორციელებდა და არანაირ საიდუმლო დავალებას არ ასრულებდა. საბრძოლო ვერტმფრენებით დატვირთული რუსული ხომალდი ალაიდი მურმანსკის პორტში დაბრუნდა. ხომალდი შოტლანდიის სანაპიროდან უკან დააბრუნეს. ბრიტანულმა სადაზღვევო კომპანიამ რუსულ ხომალდს დაზღვევის ხელშეკრულება მას შემდეგ გაუქმა, რაც მიიღო შეტყობინება, რომ ბორძე სირიისთვის განკუთვნილი მი 25 ტიპის საბრძოლო ვერტმფრენები იყო. მურმანსკის პორტში ხომალდზე კუირასაოს დროშას რუსული დროში შეცვლიან და მას კვლავ სირიაში გააგზავნიან. ეგვიპტე საპრეზიდენტო არჩევნების ოფიციალური შედეგების მოლოდინშია. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ქვეყნის ახალი პრეზიდენტი რამდენიმე საათში უნდა გამოაცხადოს. პრეზიდენტობის ორივე კანდიდატის მხარდამჭერები მთელი ღამის განმავლობაში ფაიროში იყვნენ შეკრებილები. აჰმედ ჩაფიკი და მოჰამედ მორსიც თავს გამარჯვებულად მიიჩნევენ. მუბარაქის ყოფილი მთავრობის მეთაურმა აჰმედ ჩაფიკმა ფეისბუქის თავის გვერდზე თავი ეგვიპტის პრეზიდენტად უკვე გამოაცხადა. უბედური შემთხვევა კანადაში ქალაქ ელიოტ ლეიკში ორსართულიანი სავაჭრო ცენტრის სახურავი ჩამოინგრა. ინციდენტის შედეგად 4 ადამიანი დაშავდა, თუმცა მაშველები არ გამორიცხავენ, რომ ნანგრევებში ხალხი კიდევ იყოს. უსაფრთხოების მიზნით შენობაში ელექტროენერგია გამორთეს, დროულად მოხდა სავაჭრო ცენტრის პერსონალისა და ვიზიტორების ევაკუაცია. შენობის სახურავზე ავტომობილების ღია სადგომი იყო განლაგებული, კონსტრუქციამ სავარაუდოდ სიმძიმეს ვერ გაუძლო. თელავივში დემონსტრანტებსა და პოლიციას შორის შეტაკება მოხდა. სოციალური თანასწორობის მოთხოვნით ქალაქის ცენტრალურ ქუჩებში ასობით ადამიანი გამოვიდა. დემონსტრანტების გაღიზიანება ერთ-ერთი დაპატიმრების დროს აქტივისტის დაშავებამ გამოიწვია. ამბოხებულებმა ბანკის შენობები დაარბიეს. ხმაური თელავივში მთელი ღამის განმავლობაში გრძელდებოდა. სამართალ დამცავებმა 80-ზე მეტი დემონსტრანტი დააგავეს. პარიზის შემოგარენში ირანელების მასშტაბური აქცია კონფერენცია გაიმართა. ირანის წინააღმდეგობის ეროვნული საბჭოს მიერ ორგანიზებულ ღონისძიებაზე დასასწრებად ევროპის სხვადასხვა ქალაქიდან აჰმადინეჯადის რეჟიმის მოწინააღმდეგე ათობით ათასი აქტივისტი ჩავიდა. ისინი ირანში პოლიტიკური ცვლილებების მიზნით საერთაშორისო საზოგადოებას თეირანზე ზეწოლის გაძლიერებისკენ მოუწოდებენ. ღონისძიებაზე მიწვეულ სტუმრებს შორის იყვნენ ამერიკელი სენატორი რობერტ ტორიჩელი და ნიუ-იორკის ყოფილი მერი რუდი ჯულიანი. ირანის რეჟიმი ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ ჩვენი მოტყუების გზით ვირთულ პროგრამაზე მუშაობა გააგრძელოს. ეს კი არამარტო მთელს რეგიონს, არამედ მსოფლიოსაც საფრთხეს უქმნის. მსოფლიოში მშვიდობისთვის ირანში ახალი რეჟიმია საჭირო. ირანელმა ხალხმა თავისი უფლებების გამოყენება უნდა შეძლოს. დიდი ბრიტანეთის ჩრდილოეთ ნაწილში წყალდიდობას ებრძვიან სტიქია ორკვირიანმა გადაუღებელმა წვიმამ გამოიწვია. განსაკუთრებით ლანკაშირი და დასავლეთ იორკში დაზარალდა. დატბორილია 500-მდე საცხოვრებელი სახლი. სტიქიის ზონიდან მოსახლეობის ევაკუაცია მიმდინარეობს. ადგილობრივი მცხოვრებლები ხელისუფლებას უმოქმედობაში ადანაშაულებენ. მეტეოროლოგების პროგნოზით უამინდობა კიდევ ერთი კვირა გაგრძელდება.